სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრი, კახა კოჟორიძე, ლევო საქართველოსთვის, მურმან დუმბაძე, გაერთიანებული ოპოზიცია. ლადო, შენ თან მქონდა რეკლამამდე შეკითხვა, კახა საკმაოდ ცლად ისაუბრა თავის არგუმენტაციაზე და ერთ-ერთი თავი არგუმენტაცია ის არის, რომ ქართულმა ოცნებამ თენად გადაიბარა ეს სისტემა ნაციონალური მოძრაობის და ემსგავსა ყველაფერში ნაციონალურ მოძრაობას, მათ შორის განსხვავება აღარ არის და ეხა იმ ადამიანებს ვინც ემსგავს ქართულმა ოცნებას ეუბნება, რომ აი შენ რატო ეთანხმები რაღაცებში ნაციონალურ მოძრაობას. და შესაბამისად ყველაზე დიდი ნაციონალური მოძრაობა არის ქართული ოცნება დღეს, იმიტომ რომ იგივე საკეთებს რასაც აკეთებდა. პლუს იმ ხალხით მურუსიძე ჩინჩალაძიდან დაწყებული არის დამთავრებული რიგითი პოლიციელების თუ პროკურორების. ის რომ ქართული ოცნების ყველაზე მთავარი შეუსრულებელი დაპირება სწორედ არის სამართლიანობის ვერ აღდგენა, ეს თემა საქართველოს მიწის და დიდი ხანია ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობ და დიდი ხანია საქართველოს მოსახლეობა სწორედ სამართლიანობის აღდგენას ელოდება ამ ხელისუფლებისგან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში ახლა ნაციონალური მოძრაობა ჩაერთო და თავად ნაციონალური მოძრაობა ითხოვს სამართლიანობის აღდგენას და ნაციონალური მოძრაობის დაშჯას. ის თუ ქართულმა ოცნებამ და ამაზე ჩვენ სულ საუბრობდით პროკურატურაში, შინაგასაქმეთა სამინისტროში, სასამართლო სისტემაში, ბევრგან სხვაგან დატოვა ეს ადამიანები, ვინც იყვნენ იმ სისტემური დანაშაულის მონაწილეები, იმიტომაც აგო ძალიან ბევრჯერ ძალიან მწარედ პასუხი, მათ შორის ხშირ შემთხვევაში ამორჩეული წინაშე ქართულმა ოცნებამ და ბუნებრივია ის რომ ჩვენ გვჭირდება უკეთესი სასამართლო, უკეთესი პროკურატურა, უკეთესი შინაგასაქმეთა სამინისტრო, ეს ფაქტია და ბუნებრივია. მე ამიტომ ვამბობ და კიდევ მეორებ გასაგებია, რომ კახას ეწყინა და მე მას ძალიან დიდ პატივს ვემ და ამას აღარ გავიმეორებ, მაგრამ შავსიაზე სისტემის გაჯანსაღებაზე, კანონდარღვევი პოლიციელების, პროკურორების და მოსამართლეების დაშჯაზე ელაპარაკო ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, რომელსაც ვაღიარებთ ყველა, რომ ეს სისტემა შექმნა. ქართულ მოსინებამ გადაიბარა, გადმოიბარა, არ დაანგრია, არ დაანგრია. ეს ხო, რა თქმა უნდა პრობლემა და ამაზე არ ვისაუბრე, რამდენი ხანია სანამ აქამდე მოვიდოდი. მე ამიტომ ამბობ, პრობლემა რო არის, ამ პრობლემას როგორ უნდა ვებრძოლო? ალბათ არც კახას, არც ხვას. ბატონო, ამ პრობლემას როგორ უნდა ვებრძოლო? ამ პრობლემას. პრობლემა ხო არის? როგორ ვებრძოლოთ ამ პრობლემას? ვაღიარებთ, თქვით რომ კი პრობლემა, მაგრამ აინც ქართული ოცნება უნდა იყოს ხელისუფლებაში, ამას ვამბობ? ნახეთ როგორ არის. როცა ჩვენ ვსაუბრობთ პროკურატურაზე, ხო, მაგალითად, ფხაკაზე პროკურორი რომელიც აი ბატონ მურმას კარგად ემახსოვრება აჭარის საქმეებზე, ხო, გასულ თქვენ ეგრეთ წოდებული ენვირის საქმე დაიტოვა პროკურატურაში და მერე ხორავა საქმეს მიაბა, იმიტომაც არის მაშტერი გენერალ პროკურორი ხა სახში როზი და უმუშევარი რო არის და სხვა კიდე დანარჩენები. ხოშე ეს ფაქტად მე კიდე დაგვიწყებს ძალიან რთულია და მე დარწმუნებულია, რომ ახალი გენერალ პროკურორის შეჩვეის პროცესი დაიწყება და ჩვენ ამ პროცესში ჩავერთვით, მათ შორის რა თქმა უნდა ოპოზიციაც უნდა ჩაერთოს და ყველა და ღირსეული მთავარ პროკურორი უნდა ყავდეს ჩვენ ქვეყანას, პირველიაც უნდა გაკეთდეს სწორედ ასეთი ადამიანის გონ უნდა გაიწვინოს სისტემა. იმიტომ კი არა, რომ ეს ელექტორულად მერე შეიძლება ვიღაცას ამას ვარჩილოზე ძვირა დაუდგინოს. ჩვენ ეს სისტემა უნდა გავწვინოს. არ გააკეთა ოცნება. ანუ კი ვერ გააკეთა. აი ეს ნიშნავს, რომ არ გააკეთა. მისი პოლიტიკური ნება იყო ასეთი, რომ ამ ხალხს დაყრნობოდა. პირიქი ზოგიერთები დაგვიწინაურა, მურუსიძე ჩინჩალაძე საერთოდ მთლიანად სასამართლო ჩააბარა და აი ასეთ ვითარებაში ჩვენ ოცნებას პასუხი როგორ უნდა ვაგებდეთ? მერე ნახეთ როგორ არის. ოცნებასა და ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას ამის გამო ოცნებები და არჩევნებს, ხო, უნდა არჩევნებს, ხო, ამას ვამბობ. ანუ გავუშვათ სახლში. საქმე რაში არის, რომ ოცნებამ აღმოჩნდა, რომ ახლა თარიღების ახსენ ნაგერ კახა უნდა დავეთანხმები, რომ ეს სისტემა ოცნებამ გადმოიბარა 2019 წელს, თორე განაცამეთში არ გადაუბარებია 14-ში, 15-ში, 16-ში, როცა ოპოზიციის ის ნაწილი ახლა რომელიც მათ შორის არა, შენზე არ ვამბობ, კახა, რატო მიბრაზდები, რატო გულია, რომ 2019 წელს გამოიგა და გამოიბარა. არა, შენახსენე 2019 წელი როგორც თარიღი, ხო? და დაუშვა დიკობახიძეს თან მიმართებას ქვესთან მიმართებაში და 2019-ში გამოუცხადა ომი მეთქი, ნაციონალური მოძრაობის მეთქი, ეს თქვი. და მანამდე არ იგუგლება მას, რომ რამე ერთი სიტყვა ეთქვას ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ მეთქი. და კარგი იქნებოდა, რომ გახარია 13-ში, 14-ში სად იყო ეს სხვა საკითხია, მაგრამ 13-ში, 14-ში, 15-ში, 16-ში მათ შორის ოპოზიციაში ყოფი ახლანდელი ძალები, რომელიც მაშინ კოალიციაში იყვნენ, ყველაფერი გაეკეთებინათ და სისტემა გაწმენდილი. მათ შორის მოსამართლეებისგან, პროკურორებისგან, შინაგასაქმეთა სამინისტროდან, კანონდარღვევისგან ასე შემდეგ. ასე რომ, თუ ჩვენ საუბრობთ, რომ ოცნებამ რაღაცა გადაიბარა, დღეს გადაიბარა? არა, თავიდან გადაიბარა. 13-დან მიადგა ოცნება რესპუბლიკელებთან, ალასანიასთან, ბორუსთან, ოპოზიციის ლიდერებთან ერთად გაწმინდა და 19-ში ისევ დააბრუნა? არა, და ეს კოჰაბიტაცია, რომ ჩვენ საუბრობთ, ვიღაცას 19-ში მაინც თუ გაახსენდა, ბრძოლას დაუწყებო და ბრძოლას პოლიტიკურ ძალას ვერავინ ვერ დაუწყებს. ნაციონალურ მოძრაობას ყავს არის ამართლებს? ხო არა, არა, არა მოიქცა რომ ამართლებს. ხარდესო, ნახეთ როგორ არის. ნაციონალურ მოძრაობაზე როცა არის საუბარი, ეს არის პოლიტიკური ძალა.
ეს ხო წლები იყო. ახლა კი არა, კაცო. დღეს ეს ადამიანები არ დაანგრიეს. კიდევ მეორე, მეანგრია რომ ახლა ხელშეკრულებული სექტორი ახლა ახლა შემოვიდა პოლიტიკაში. არ სათემურმა. ლადო, ლადო, თუ შეიძლება რა. გული მისწლება ლაიბორისტული პარტიის ოფისი რო ჩართავენ კადრებს თავ სხვილი ფონით, რომ ნაციონალური მოძრაობის გვერდი ზიან ის ადამიანები, მთელი თავისი ცხოვრება ნაციონალური მოძრაობას ებრძოდნენ. ლადო, შენ დაჯექი ხალკე და გააკეთე, შეაფასე ეგეთი ის დაბრუნებული და პოლიციელები. კონკრეტული პროკურორის გვარები გითხარი, კონკრეტული საუბრობ იმაზე რომ ფილიშვილისო არ დაურღვევია, რომელიც ფილიშვილისო საქმეზე რო ადამიანი, ფილიშვილისო საქმეზე. კი ბატონ, მაგას დაიტოვა სისტემაში, იმიტომაც მივიღეთ ის რაც მივიღეთ. კი ბატონ, იმიტომ ჩაიწო შავი ლუკას დედა. ახლა უკვე ციხეშია. და ასე მოუწეს ყოველას კანონისგება და მე არ ვაპირებ ამ სისტემას. მას რა ადამიანი დაიღუპა, ლადო. ანუ ადამიანის დაღუპვა გასაგები ადამიანები დარჩეს ისე. რამდენმა ადამიანმა ჩაიცვა შავი, რომ ეხლა კიდევ მე დააკავონ ვიღაცა, ხო ეხლა ეს? ასე მაგარ უნდა ჩაიცვას და დღეს მაგას ვამბობ, არავინ არ ვარ. პრევენცია არის, მიზანი თავი არის მარტივად კიდევ მეორე, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე. სიასთან მაქვს ორი კითხვა. რას ნიშნავს შავისია და რა ელოდები მოდენს ვიცამ სიაში შეიძლება. კიდევ ერთხელ შენ იყენებ ეხლა მაგ ტერმინს. ჩვენ არ ვიყენებ აღარ გამოვიყენებ სიავან მოგეთქვა. აი დავარქვათ 20 ნიშნისია. კი ბატონო, რაღინად დავარქვათ. სხვა რამის ომ. თქვენ ამ სიაში რო ადამიანები შეგყავთ. დიახ. და ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად აკეთებთ ამას მეთქი. ნაციონალურ მოძრაობა თუ ხელისუფლებაში ოვნებში დაბრუნდა, იცით პირველ სიაში ვინ შეიყვანს? ვის მაგიდას რუზიხართ. ესე ეხლა მეორე ვის შეიყვანს ის სიაში, ვის თვითონ მოიყვანა ამ სასამართლოში პროკურატურაში? ქართულებს წევრი ხარ, მე არ ვიცი უბრალოდ, შეიძლება რაღაცებს ჩამორჩი და ქართულებულობენ. არგებულობენ. და საინტერესო. ხო, კი, მართლა. მართლა საინტერესო. ხო, მართლა გეუბნები. ამიტომ კიდევ მეორე. გინდა რომ შეხვიდე და უარს გეუბნები. ხო, და უარს მეუბნები იქნება რეკომენდაცია გამიწვევ ბევრს ისნო. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. მაგრამ მე რას ვთქვი? შავი სიები შედგენა იმ ძალასთან და იმ ადამიანებთან ერთად, მე მგონია რომ არც ერთი პოლიტიკური ძალისთვის, ვისაც წარმატებას უნდა მიაღწიოს, არ არის კარგი მიდგი. თორე დაჩვენ ჩვენ ეხა კახას პიროვნულად ან ბატონ მურმანს ან მათ პატრიოტიში ან საქმიანობაში ეჭვი ვისეპარება. კიდე ერთი შეკითხვა. დიახ, არ ამის თქვა ძალიან კარგი სიტყვა და ეს მინდა ერთი რომ გავიგულისხმება ახს ნამათან ურთიერთობაში, რომ ჩვენ რომ მოვალთ ვიქნებით უფრო რბილები და მოზომილები. ან უფრო ზომიერად ალბათ დაჟიან ადამიანებს. ალბათ ბიზნესმენებთან იქნებენ უფრო მოზომილები და ღამის 3 საათზე კი არ გადააფორმებინებენ ნოტარიულად საკუთარ ქონებას სახელმწიფო ზიანსხვაზე. გამოაძინებენ და დღის 3 საათზე გადააფორმებინებენ. აფრასიძეების და ოჯახს და ასეთემებს ვერთვენებთ კი არ დაბომბავენ, მხოლოდ ყიარქუებს გამოიყენებენ ალბათ და ავტომატურ იარაღს. ამიტომ მე კიდევ ამბობ, არ მინდა არავის შევამიცე რა იმ ელექტროდულ, მაგრამ კიდე გეუბნებით, ბოლოდინები, ზოგერ მე რამაც ისაუბრა რეკლამის დროს. მეც და ალბათ მე ვარ მორჩეო ცოტა სხვაგვარი ქონდა პოლიტიკურ სპექტრთან და ოპოზიციასთან მიმართებაში და მაინც ყველაფერს ვაკეთებთ, ყველანი რომ გავიდეთ ისე შავთეთ არჩევნებზე. ადამიანს აღარ ქონდეს არჩევნის საშუალება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი თქვენთაგანი იქ ვინც არის ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ბლოკში ან სიაში აღმოჩნდება, მაგრამ ის პარტია, რომელიც არც ბლოკში აპირებს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ყოფნას და მითხრეს ართმა სიაში ჩაწერას, იმათ ერთად მარტო შავსიებზე მუშაობდეს და დაგვივიწყე საარჩევნო სისტემა, რომელზეც მეხუთე თუ მეექვსე რაუნდი გველოდება და მაინტერესო თქვენი პოზიცია რა არის რა გავაკეთებ. კარგი, კარგი, ლადობა, ლადობა. ივადეკი თავარ საკითხი, ივადეკი. 2019 შობის გამესო შავსიას გამოაყენებდა. 2019 წლის 24 ივნისის დანაპირებს მივადეკით. ქვეყანაში მოხდეს სისტემური ცვლილებები, ამას იმით არ ვამბობ, ბატონო მერაფრო. გასაგებია. დავიზეპირე სიტყვები, მართლა უნდა მოხდეს, ასე მჯერავს. გასაგებია, აქ კითხვა ესე არ ვინ უნდა დააკეთოს სისტემური ცვლილებები, ხო? ჩვენ მე რა პრეტენზიებს ჩვენ გქონდა, ეხლა გქონდა ეხლა ლადოსთან და ლადოს რას ვერჩით პრინციპში ქართულოცნებასთან, ხო? არის ის, რომ მან ეს ვერ გააკეთა სისტემური ცვლილებები. უბრალოდ არ გააკეთა. ხა ლადო ამბობს, რომ 2012-დან სხვა გადაიბარა და 2013 კი მაშინ გადაიბარა, მაშინ შეიძლება ეთქვა, რომ დრო მჭირდება, რეფორმის ტალღები მაგ გასაკეთებელი პირველი, მეორე, მესამე და ნუ ეს დრო მივეცით და გავიდა 7 წელი და 4 ტალღა გააკეთეს და ეს ტალღა აღმოჩნდა ის, რომ ისევ იქ იმაში, რა ქვია, ერთ ადგილზე ვტრიალებ და ბოლოს ზაბრივით შეიძლება ჩაგვითრიოს ყველა ამ ტალღებმა. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ იგივე ყველაფერი, რაც იყო მანამდე, უბრალოდ ეხა ქართული ოცნების ქუდით.
დღეს ახლა კითხვა ასე დგას. იგივე არ მივიღეთ. ასე დგას. მივიღეთ კატასტროფული სახელმწიფო. კი ბატონო, დღეს კითხვა ასე დგას. ვინ უნდა შეცვალოს ეს? რა ის რაც ვერ გააკეთა ქართულ მოოცება. საქართველოს მოქალაქის პასპორტის მქონე ადამიანმა. არა. საქართველოსთან საარჩევნო ბიულეტენით. ეს არის კაცრი კაცრი დადგენილი წესი და მე დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს მოქალაქეს ამის გაკეთება შეუძლია. ამის მოქალაქე ხელისუფლება უნდა შეცვალოს. ამის უამრავი მაგალითები გვაქვს. სისტემა ვინ უნდა დაანგრიოს და შეცვალოს. სისტემა უნდა დაანგრიოს ისევ საქართველოს მოქალაქემ. ჩვენ ვილაპარაკებთ. თანაარსებობა უნდა დაანგრიოს. აი, მამა, რით უნდა ვებრძოლოთ? თანაარსებობით უნდა ვებრძოლოთ. რა უყოთ ისა ბატონო მერაფ იმ 850000 ადამიანს, 845 ადამიანს კი არა. 850000 ადამიანს კი არა. 850000 ადამიანმა მიცახმა გრიგოლ ვაშაძეს 800000-მა, აი ბატონო, არ მოგწონს ეს 850. 800000-მა მიცახა. ხო? 780 იყო, მაგრამ ეს 750000, 780000 ხმა მიიღო ივანიშვილმა 2016 წელს. 780000 ხმა და მიიღო 115 დეპუტატი საქართველოს პარლამენტში. ანუ აბსოლუტური უმრავლესობა 3/4 უმრავლესობით მოვიდა. 704 იმაზე ნაკლები ხმით, ვიდრე გრიგოლ ვაშაძემ ხმები მიიღო, იმაზე ნაკლები ხმით, მთელი საქართველოს მთავრობა და საქართველოს პარლამენტი და საკრებულოები დააკომპლექტა. იცით რამდენია ესა? 780 იყოს. კი ბატონო, 780000 ხმა მიიღო გრიგოლ ვაშაძემ. რა უყოთ ამ ხალხს? ამ ხალხის გარაშე საქართველოს მომავალი არის შეუძლებელი. ისინი არიან ჩვენი მიხეილ სააკაშვილზე ნუფიქრობ. იმიტომ რატო ფიქრობთ იცი? თქვენ უტრირებას ვაგეთებთ. თქვენ კი არ გელაპარაკეთ ლადოს მე ზამ. არა, ეს ფიქრობ მიხეილ სააკაშვილზე. ბიძინა ივანიშვილის ბოლავა, რატო ფიქრობს იცი? მიხეილ სააკაშვილმა მოუგო ბიძინა ივანიშვილს. მოუგო სახელმწიფო აზროვნებაში, მოუგო ტემპში, მოუგო სახელმწიფო შენებლობაში, მოუგო წარსულში, მოუგო პოლიტიკურ ბიოგრაფიაში, მოუგო საგარეო პოლიტიკაში. 2012 წელს ვინ მოუგო? მოუ, ა? 2012 წელს მიხეილ სააკაშვილს ვინ მოუგო? 2012 წლის 1 ოქტომბერს საღამოს 8 საათზე გაერთიანებულმა ოპოზიციამ და საქართველოს მოქალაქის პასპორტმა საკუთარი ფანქრით რომ მივიდა საარჩევნო ყუთთან დაამარცხა მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ 8 საათსა და 05 წუთზე მიხეილ სააკაშვილმა უკვე დაამარცხა ბიძინა ივანიშვილი და რატო? ბიძინა ივანიშვილის გამარჯვება აღიარა მიხეილ სააკაშვილმა, ანუ აღიარა დამარცხება და წარმატება უსულვა გამარჯვებულ პოლიტიკურ პარტიას ქართულ ოცნებას. ეს არის ეს სახელმწიფო გვინდა ჩვენ. იმიტომ ვართ, იმიტომ იქნება ახალი პოლიტიკური პარტიები, იმიტომ ვართ კონკურენციაში, იმიტომ ჭობთ, იმიტომ მოვდივართ ამ საღამოს ამ საცივების პერიოდში და ღვინის დალევის პერიოდში და ლაბორატორია საცივია, გაფუჭდა საცივი. ქვეყანა შეიძლება სისტემური ცვლილება, რა არის სისტემური? ერთპარტიული. კარგი, ერთპიროვნული მართვა გვეხარია ბატონო, ახალი პოლიტიკური ძალების გამოჩენა გავიხიროთ. მე ისე ნაციონალურ მოძრაობას დაზია და აბა რა მნიშვნელობა აქვს? კი, ნაციონალურ მოძრაობას მოახსენეთ. 780000. 780000 საქართველოს მოქალაქის პასპორტი ხო არ გაუყალბებია? არა, და ვერც ვერავინ ვერ გააყალბებს. შეუძლებელია. ვერც ვერავინ ვერ გააყალბებს, მათ შორის 2000-ს. 700000. და რასაც გადაწყვეტავ, ქართული ხალხი ის იქნება. ჩემო ლადო, 780000 კაცის გარეშე საქართველოს მომავალი არის წარმოუდგენელი. მე მიმაჩნია რომ საქართველოს მისი ამორჩეველია ნაციონალ მოძრაობის კონფერენცია ახასთან აქვს ვიდეო შეკითხვა სხვა პოლიტიკური ძალების ადგილი სად არის? ანუ მაინც ორპარტიულ სისტემაში ვრჩები, მაინც ჩავთეთ არჩევნებში ვრჩები და მაინც ორპოლუსი ვრჩები, ხო? მაგაზე უნდა იფიქროს. ძალიან მოკლე კითხვა რომ ლადოს დაუსვა თუ შეიძლება. მაგრამ მე მეც ვაკეთებ ვიდეო შეკითხვა. იმიტომ რომ მოუგო, მეორე რამეში მოუგო. მოუგო მარტო და იმიტომ აგონდება სულ ერთი და იგივე სულ იმაზე ფიქრობს. ოღონდ ის არა და ნებისმიერი. ნებისმიერი. თავარია რომ რეჟიმის ივანიშვილი შეიძლება სააკაშვილი აგონდება, მაგრამ ივანიშვილის გარდა ნახევარ მილიონზე მეც, მილიონ ნახევარზე მე და მეტ ადამიანს სხვა რაღაცები აგონდება სააკაშვილის ხსენებაზე. ე ბატონო, ამიტომ ჩვენ თუ ამ პოლიტიკური ისინი ჩვენი მოხალხეები არიან. გასქვენხო ქვენ ხო ხედავთ რომ მარტივად სისტემამ და ლოგიკამ რომ თუ ნაციონალურ მოძრაობა იქნება ხელისუფლების ალტერნატივა მანამ ყოველში იქნება გამარჯვებული ქართველოს ძალა. ამ ორპარტიული სისტემის ამიქოთ ხედავ. ვერ მე მე რა რასვებ? მე ვამბობ რომ საქართველოსში უნდა მოხდეს ისეთი პოლიტიკური სისტემა, ამას ფორმულაც უწყობს ხელს.
ჩვენ 2019 წლის 24 ივნისს მივიღეთ ოფიციალური დანაპირები. ამაზე დაიხარჯა უამრავი ფული, სასტუმროები, საზღვარგარეთ გზაურობა, ქალაქ-ქალაქ სიარული, ასე არისო. როგორ არის? აეროს ტრიბუნაზე საქართველოს პრეზიდენტის ქალბატონ სალომე ზურაბიშვილი გამონათქვამს. ადამიანი, კახასთან ვაფშე თვას შეიძლება. ერთი წუთი თუ ამთავრებს, პროპორციული სისტემა ამას ამთავრებს, ერთ პარტიულობას ამთავრებს. იყო ედუარდ შევარძაძე და იყო მოქალაქეთა კავშირი, იყო მიშა სააკაშვილი და იყო ნაციონალური მოძრაობა. არის ქართული ოცნება და არის ბძინა ივანიშვილი. დასრულდეს უნდა და დასრულების მექანიზმი არსებობს. მოუგონია ჩვენზე მაგარ სახელმწიფოებს, წარმატებულ სახელმწიფოებს, მოფიქრებული აქვს ეს ფორმულა. ეს არის პროპორცია. ანუ საქართველოს მოქალაქის გადაწყვეტილების შესაბამისი პროპორცია უნდა იყოს საარჩევნო ყუთში. აბაში რა გეთახმებათ? გეთახმებათ. დაბლადო გეთახმებათ. ხო და აი როგორ ეთახმებათ? არა, შავშია ზეგა მაგარი. დავალებო. აი აღარ უთხია. 180000 კაცი მეუბნება რომ კახა კოჟურიძის ერთათო დაჯდე ესო გიორგი ბარამძე და რა უკნა გიორგი ბარამძე და მოკლათ გიორგი ბარამძე რა უკნა რა უყო გიორგი ბარამძე არაპირებს ეს კაციმათან დაждდომა სა ვინარაპირებს კაცო კაცი ამბობს რომ სიაში კაცო გია ბარამძე ამბობს რომ ეს ჭიქაო არისო თეთრიო კახა კოჟორიძე ამბობს რომ თეთრი მეც მგონია რომ თეთრი თეთრია რა უკნა კახა კითხვა გია ბარამძე ერთად ნუიწვის კაცო გამოვიდეს თეთრია თქვა როგორ გიწვა კაცი ამბობს რომ თეთრიაო პრობლემა იქნება ძალკე თქვა. ესე გიჭირთან არსებობა. ანუ და გამარცხა გია ბარამიძემ და იმიტომ არ გიმარცხ. კი. არა, შენ არ გეუბნები. მასვე შენს უფროს მეუბნები. აი იგი რომ გვიყურებს ახლა რომ 10 საათზე იძინებს ეს მოგონილი რაღაცები. ჩემზე კარგად ვინიცნობს ბიზნა ივანიშვილს. ვინიცნობს. არ იძინებს. მაგაშის მოგვატყუა. რა ტყუი. მაგაშის მოგვატყუა. ანუ პირველ საათზე მილაპარაკი, ორზე მილაპარაკი ამეში. რანერაც იძინებს 10 საათზე. და უნდა დაარიშო ბატონო. თქვენი ცნობა თქვენი ყავა. თქვენი ყავა ვიცეს სპიკერია თქვენი ყავა. ეს არტავის უკვე შემეულებრი არის. უბრალოდ იყოს სამსაგური შეიძლება მაგარი უცად დარწმუნებული არ ძინოს მაგ. მეტი ფული, მეტი არაფერი არ განსხვავდება. არც ნიჭით, არც წიგნიერებით, არც ცოდნით, არც უნარებით, არც ძალით, არც პერსპექტივებით, არაფრით. აკეთებს საბოლოო ჯამში ჩვენ რო სხვადასხვა პლევები 50-დან 60% ამ ელექტორაზე ვლაპარაკობ, რომელსაც ჯერ ჩამოყალიბებული არ აქვს მამის უნდა მიცეს. არჩევანს მაინც არ თავაზო. საბოლოო ჯამში ასეთი ფერისიები თუ ისეთი ფერისიები, ასეთი საკითხები თუ ისეთი საკითხები, ხჩებით ორ პარტიულ სისტემაში გვექნება შავთეთრი არჩევნები და მოვალ პარლამენტში იქნება ისო მხოლოდ ორი პოლიტიკური ძალა, მაგრამ ეგრე არ არის. ეგრე არ არის. ლადო ეგრე არ არის კიდევ ერთხელ. ეგრე ნუ შეკყავს. აი ამ არჩევნებს ხო ესაურები, ნუ შეკყავს შეცდომაში. შენ ალბათ ადევნე პოლიტიკურ მოვლენებს. ხო, მაგრამ კითხვის გამოსე პასუხი რა, ბატონ ბურბას კითხე, რომ ეს სისტემა ვინ უნდა დაანგრიოს? კი ბატონო, აი ლადო დაამთავრებ იმ წინანდებას რა, ლადო ადევნე პოლიტიკურ მიმდინარე მოვლენებს თვალს და ისიც იცი, რომ პარტია ლელომ თავიდანვე განაცხადა მამუკა ხაზარაძე იყო გვარამიასთან ეთერში და იქ გვარამიამ რომ ის დაფა დაუდო რომ ითანამშრომლობთ კოალიციურ მთავრობას გააკეთებ თუ არა ნაციონალურ მოძრაობასთან ქართულ ოცნებასთან მამუკა ხაზარაძემ თქვა რომ არც მიშა სააკაშვილთან და არც ბიძინა ივანიშვილთან კოალიციურ მთავრობაზე მაკუთხი თანამშრომლობას საუბარი არ არის. ანუ პარლამენტში ის მაშინ ერთი წამ ეს ამას ვეუბნები ჩვენ ამორჩეულს რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ნათლად ჩამოყალიბებული პოზიცია ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ამავდროულად არსებობს საკითხები, რაც აწუხებს ყველას და ეხება ყველას. აი ლადო, ძალიან კარგად ერკვევა საარჩევნო საკითხებში. როდესაც ეს გადაგდება მოხდა, ან დანაპირების უკან წაღება, ხო? მე ვიცი რომ შენ ჯანსაღ სისტემას მხარს უჭერ. მაგშინ ყველა ოპოზიციური პარტია აღშფოთდა აბსოლუტურად სამართლიანად და შეიქმნა ფორმატი ამ თემაზე მუშაობის. გამოხედი და გააკრიტიკე, რომ რატო ზის ნაციონალური მოძრაობა ამ ფორმატში? ის სისტემაც არა, ხო? დავამთავრე, სამართლიანი იყო ეს. ხო, მაგას გეუნები, ლადო. ახლა აი ძალიან მოგვიწვია და დავასრულე. აი ეს რიტორიკული კითხვა. ოპოზიცია გაწავიდა ქუჩაში და ეს ოპოზიცია წავიდა და მაგიდასთან დაშდა ნაციონალური მოძრაობის არ ქართული უცნობის დამსახურება. იმიტომ რომ ჩვენ არ გადავედ პროპორციულ საარჩევნო. არ უნდა დამждდარიყო ნაციონალურ მოძრაობასთან მაგ საკითხზე? კი, კი, იმიტომ რომ საარჩევნო სისტემა ყველას გვეხება, მაგრამ არ მინდა ფერი. პოლიციელი რომ მოქალაქეს დაჩაგრავს, ის ყველას არ გვეხება? ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად სისტემის პოლიციელი რომ უკანონოდ დააკავებს მოქალაქეს, ის ყველას არ გვეხება? აი ამაზე თუ არ ყალიბდებით, მაშინ ვერავაშენებთ სახელმწიფოს, გამიგე? მაგაში არის საქმე რა.
შენ ხო ის არ გააკრიტიკე და ძალიან სწორია რომ არ გააკრიტიკე. იქ ხო არ გითქვამს რომ რატო დაждდა ბადრი ჯაფარიძე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი მართემაზე სასაურჩეველი ბოჟაძის მაგრამ ახლა თქვენი საარჩევნო სისტემა თუ ყველას რაფერი წამი საარჩევნო სისტემის საკითხი თუ ყველას გვადარდებს და ყველას გვაინტერესებს. რა მარტო იმიტომ გვაინტერესებს რომ ჩვენ დეპუტატის მანდატები გვინდა და სკამებზე დავჯდეთ პარლამენტში? არა, იმიტომ რომ სისტემური ცვლილებები გვჭირდება. და რატო არ გვადარდებს მაშინ ყველას შავებში ჩაცმული მოქალაქე, რომელსაც სისტემის შეცვლის გამო მოუკვდა შვილი? რატო არ გვადარდებს ყველას? და ამ საკითხზე დღეს თანამშრომლობა სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის და ჩამოყალიბება იმაზე რომ მოდი ხალხო მიუხედავად ყველაფრისა წარსულისა და ასე შემდეგ რაღაცა ფუნდამენტებზე შევთანხმდეთ იმაზე რომ პოლიტიკური მართაჯულება არ გვინდა პოლიციელმა არ უნდა დაარღვიოს კანონი აი ამაზე ანბანზე არის შეთანხმება ამაზე ისედაც შეთანხმებულები ვართ კონსტიტუციაში გვიწერია მაგრამ არ ვიცავთ და იქნებ ამ ფორმატში მაინც შევთანხმდეთ აი ძალიან მარტივ რაღაცებზე ვსაუბრობ აი მაგალითად თქვენ ადგენთ ამ სიას და ერთ-ერთი მიზანი ითქვა რომ გაიგზავნება რაღაც ჩვენს მეგობარ ქვეყნებში რომ არ შეუშვან რაღაც სანქციები დაადონ და ასე შემდეგ ხო ერთ-ერთი მიზანი ეს არის აი ავიღოთ არ ვიცი ვალერიან ფილიშვილი რომელიც რაღაც უცნაურ გადაწყვეტილებებს იღებს მართლაც კონვეირის სისტემით ყველას აჯარიმებს ყველას ამ აქციის მონაწილეებს იღებს შეუშვებს და თქვენ ფიქრობთ რომ ის უკანონობას ჭადის ცალსახად ვიკრო ადვოკატი ვიყავ ერთმოდი პროცესებს და დავინახეთ ჩემი თვალით და მაგრამ ვალერიან ფილიშვილი ქართული ოცნება არ უჩერება ლადოც ფიქრობენ რომ ის არ ჩადის უკანონობას ხო ლადოს არ წაუკითხავს ის გადაწყვეტილება და აქ პროცესებს დასტრებია ფიქრობენ რომ არ ჩადის უკანონობას ვიღაცეები ხო ფიქრობენ რომ არ ჩადის უკანონობას ალბათ არიან ესეთი ხალხი ხო შეიძლება ვინ უნდა გაარკვიოს ეხლა ლადო ფილიშვილი იმსახურებს გერმანიაში არ შეშვებას ან რომელმე პროკურორი იმსახურებს და არ გემანკანი თუ არ უნდა არ დაარღვია. ვინ უნდა გაარკვიოს, როდესაც ჯერ მათ მიმართ სასამართლო არ გამართულა, სასამართლოს გადაწყვეტილება არ გამოუტანია. ჩვენ რო ვაგზავნით ამ სიას, ახლა გერმანია, არ ვიცი, ვიღაცა ევროკავშირი, როგორ უნდა გაარკვიოს? რაღაც ოპოზიციამ გამოაგზავნა, ესე იგი დამნაშავეა უნდა თქვა? მერე, მარტივ კითხვას დაგისვამ. ნაციონალური მოძრაობა, მერე ნახე, ნაციონალური მოძრაობა რო ხელისუფლებაში იყო და მაშინ პოლიციელები და პროკურორები და ასე შემდეგ დანაშაულს რო ჩადიოდნენ და სახელებს და გვარებს რო ვამბობდით. მაშინ რა თქვენ ფიქრობთ რომ ერთი წამი რო აგზავნილით ამ? ერთი არა, ერთი წამი. მაშინ თქვენ ფიქრობთ რომ ნაციონალური მოძრაობა გვეთანხმებოდა ამ ყველაფერში? ვიღაცები რა თქმა უნდა ფიქრობდნენ რომ არა, ამ პროკურორს არ ჩაუდენია, ამ პოლიციელს არ ჩაუდენია დანაშაულს, მაგრამ მაინც გაგზავნილით სანქციები. სადღაც გაგზავნა რა? სის თავარი მიზანი რა დასახელდა? დასახელდა ის რომ სანქციები უნდა დაუწესდეთ ამ ადამიანებს. ჩემთვის თავარი მიზანი არის პრევენცია. ჩემთვის მთავარი მიზანი არის პრევენცია. ანუ სანქციები არ არის. არა, მე არ ვამბობ რომ არ არის სანქციები მიზანი, მაგრამ პრევენცია მთავარი მიზანი. საერთოდ დანაშაული რომ გააჩერო ამისათვის ყველაზე მთავარი არის რომ პრევენცია გააკეთო. პრევენცია არის დასჯა და რეაგირება და იდენტიფიცირება არის აუცილებელი პრევენციისთვის. ჩემთვის მთავარია რომ კიდე რო გავა პოლიციელი ქუჩაში და მოქალაქეს რო უკანონოდ დააკავებს, უკანონოდ დააპატიმრებს, ის დაფიქრდეს, რომ ვიღაცები ამას უყურებენ, მათი დარღვევები აისახება და მას მოუწევს პასუხის გება, როგორც ეს კანონში წერია და არა ისე როგორც ეს ქართულ ოცნებას დღეს აწყობს. მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირი ვალდებულება აქვს დღეს გამოძიების, ასეთი დარღვევების არავინ ამაზე რეაგირებას არ ახდენს და პოლიციელები აქციეს აი ამ სამარცხინო სისტემამ და ქართულმა ოცნებამ ამ სისტემის ზემოთ პოლიციელები დღეს აქციეს შეშას აპარინებენ, მერაბ იმაზე ღამე და კასრებს აპარინებენ, რომ ხალხი არ გათბეს ქუჩაში. აი ამას აკეთებინებენ პოლიცია, არა და ამ სისტემაში მე კი ვაკრიტიკებ, მაგრამ ხშირად ვამბობ ხოლმე იმასაც, რომ უამრავი ძალიან ღირსეული ადამიანი მუშაობს პოლიციაში, რომელიც დღედაღამე ებრძვის კრიმინალს და ათასობით პოლიციელის საქმე შეიძლება გააფუჭოს ხუთმა პოლიციელმა, რომელიც შეასრულებს პოლიტიკურ დაკვრას. და ჩვენ გვინდა რომ ეს დამთავრდეს. გაგზავნოს რამე აზრი აქვს? ეს გავიგე პრევენცია. სანქციებისთვის გაგზავნოს რამე აზრი აქვს? რა აზრი? მე მინდა გითხრათ ჩემთვის თავარი აზრი არის პრევენცია. ეხა გერმანიამ ან საფრანგეთმა ეს ხალხი დამნაშავეა, შეუშვას თუ არ შეუშვას? ეხა მაგნიცკის სია განიხილა, არ ვიცი, რამდენმა ორგანიზაციამ, ევროპარლამენტმა, კონგრესმა, არ ვიცი, ყველამ განიხილა და ეხა აი ეს თქვენ და სია დაწერეთ, გაუგზავნეთ, ვინ დააწესებს სანქციებს? და მაგნიცკის სია რო ახსენეთ, კარგი შედარებაა. მაგნიცკის სიაში ხალხი ვინ იყო? მაგნიცკის სიაში იცი? ხო, ის გამოიკლიეს, გამოიძიეს და აი ეს მოხდა. მაგნიცკი როცა გარდაიცვალა, რამდენადაც მახსოვს ეს 10 წლის წინ მოხდა, ხო, მაგე?
Zustat tarihi ar mahsus nabi. Kho, randomadats mahsus es psikhashi gar imashi gar daitsvala, kho? Kho, adukatsi kho. Psikhashi. Ki, ki. Da ro miakitkhes jurnalisteba gamovida shigmdan informatsia ro ari gardatsvlebi is braldebuli. Da tsikhis administratsian damala. Da is vitsi am siashi mokhta is adamianebits. Vinc jurnalistebs mart daumala informatsia, anu zaladobaze ki ar laparaki. Ubralos informatsia damala, adamiani iqo patim isa, patimari iqo mqdari, jurnalistebis shekitkhvaze ro ari tu ara mqdari, utkhvi to aravin ar ari mqdari, aseti. Es sia sheadgina. Es sia sheadgina, ik vin sheadgina, Magnitskis sia, ar vitsi akhla vin sheadgina. Kho, amaze ar saubai ro, anu amsiase imushaves, ara saubai ro organizatsia, amsias vadgen chven. Amsias vadgen chven. Tema evropa firma imushaves. ყველა ვადგენ თავს ვისაც გაქვთ ინფორმაცია და მადასტურებელი დოკუმენტი რასაც ბატონი გახანბოს და მადასტურებელი დოკუმენტი რომ აი მე რო ვამბობ აი მე მივიტან იმ პოლიციელი სახელსა და გვარს და მივიტან იმ ადამიანის სახელსაც და გვარსაც ვინც ვამხილე თქვათ იმ დროს ინტერვიუს დროს რომელიც გამოვიდა იმის გამო რომ პოლიტიკური ოპონენტს სილა გააცნა იმის გამო რომ რატო აძლევ ინტერვიუს ასე და ასე იმ პარკლებში მოქმედება. თავარია ამ სიასთან ერთად, ამ პარალელურად და შიგნით ასევე თუ იწერება ისები, რომლებიც ჩვენ წერდით 2012 წლამდე და ახლა გულდა წვეტილები ვართ, რომ ზოგი ისევ თანამდებობაზეა. ჩავიდე მე. ესია თუ გაერთიანდება და 9 წლის წინ როაკეთებ და ამ ყველაფერს 9 წლის განმავლობაში ახლა რო აგძელებ და წუყარ თამაზე ერთად თუ მოხდებიან ამ სიაში. არ არის პრობლემა და უფრო მეტიც. შევარნაძის დროს უფრო მეტი უარესები ხდებოდა. კომუნისტების დროს უფრო მეტი უარესი ხდებოდა. 1921 წლამდე უფრო მეტი ჩავიდეთ 1700 წლებში. მოდი მე-15 საუკუნეში ისიათ შევადგინოთ რა რას თქვით ახლა მე. მე გეუბნებით კონკრეტულ ფაქტს. სახელი სათაურია 20 ამბობთ ეხა ნამაზე ვილაპარაკეთ და გახმოვრებული გვარი ჩვენ თონე დავასახელეთ ხო აი მე მაგალითად მივაწოდებ სიას კი მივაწოდებ სიას რომელიც იყო ასლანაბაშიძის ასლანაბაშიძის თაღლითი და მარბიელი შემდეგ იყო მიხეილ სააკაშვილის თაღლითი და მარბიელი დღეს არის საქართველოს პარლამენტის წევრი და მივაწოდებ ამ თაღლითების შია გავარ დაასახელეთ ყველა კანონდარგობის მილიონჯერ დავასახელეთ ყველა ადამიანს ის კანონდარგი უფრო ვახტანგაძე მაგალითად რომელ დღესაც იგივე მარბიელობას აკეთებს აბაში იმის დროს ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლების დროს იცნობ ხო არიცით რამდენ სკანდალში გაიყო მოჭიდავე რა ყველა ყველაში არბევს ამტრებს ამცხრებს ცემს აგინებს ლანძღავს იფურთხება იგინება არის საქართველოს პარლამენტის წევრი გავაფრთხილე ივანიშვილი პირადად რომ აპირებ მაგის მე ოპოზიციაში ვარ მაშინ არ გაბედოთ რომ საქართველოს სახელმწიფოს ვერ მართავს ეს კაცი. ეს კაცი უნდა იყოს ციხეში. მისი ჭიდაობა არ მაინტერესებს. მისი ჭიდაობა ხალიჩის სიკით. დამთავრდა, არ მაინტერესებს. სახელმწიფო ხელისუფალი ეს ვერ იქნება. ჯიბრზე შეიყვანა. დაიშჩება ბიძინა ივანიშვილი, შევა ამ სიაშიც. ჯერ ქვედა დონეს დავიწყებ. მე ზედა დონეს დავიწყებ. მივადგებით ბიძინა ივანიშვილსაც. თქვენ ის 9 წელი გაინტერესებს კი ბატონო 9 წლის დროს ვინ იყო ხო კი ბიძინა ივანიშვილი იყო ხო ბევრი გვარად ბიძინა ივანიშვილი იყო იქ თავარი მარბიელი ბიძინა ივანიშვილის დროს ოპოზიციაში სააკაშვილი უნდა მიხეილ სააკაშვილი უნდა დამემარცხებინა და დაამარცხე ბიძინა ივანიშვილი ხო დაამარცხე პირველ ოქტომბერს იმიტომ რომ ფული ამ ქონდა 16-ამდე რატო დარჩა ვინ დარჩა 14-ში გამრიცხეს ოფიციალურად. მე არა ვარ ესა 2019-ში რომ წამოვიდა ეს ხალხი. მე 3-თვეში წამოვედი უმრავლესობიდან. 3-თვეში მე ჩემზე ეს ისრები არის როლო. არა, თქვენი არა ზოგადად ამბობთ. ზოგადად ამბობთ. ვის დარჩა ბოლომდე? კი ბატონო, იმიტომ რომ ეცადა. ბოლომდე ეცადა. სანამ კანონმა არ აუგზარა მინისტრო მანამდე არ გადაარა. რომ იქნებ სასამართლო სისტემა გაეჯანსაღებინა. ეცადა რომ იქნებ მურისიძე მოეწი ვერ დაარწმუნა და იძულებული იქნა წამოვიდა. რა უქნათ? მოუკლათ ეკაბესელია. აღარ მივიღოთ. დავახლოთ. არა, არც ეკაბესელი. შეიძლება არ მოუკლათ. რა უქნათ? რა უქნათ? ეს სახელმწიფო როგორ ავარცხოთ? აწყობის ერთადერთი მექანიზმი არის თანაარსებობა, ეს არის კონკურენცია, ეს არის დაპირებული 2019 წლის 24 ივნისის პირობის შესრულება, პროპორციული არჩევნები. ჩაატარებს ბიძინა ივანიშვილი პროპორციულ არჩევნებს. თავადაც გადარჩება, გაქრება ეს სიები და დამთავრდება ეს სიობა. არ ჩაატარებს ამ პროპორციულ არჩევნებს ბიძინა ივანიშვილი გაქრება პოლიტიკიდან და საერთოდ გაქრება ქვეყნიდანაც. ამის გარანტიას გაძლევთ, იმიტომ რომ ამის მაგალითები გვაქვს. გვაქვს. გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა ჩვენი დროს ამცხოვრთ ამოიწურა ლადო ბოჟაძე, კახა კოჟორიძე, მურმან დუმბაძე. იყვნენ ჩვენი სტუმრები, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე ვარ შაბათამდე გემშვიდობებით.